ოზურგეთის მუნიციპალიტეტი სოფელ ვაკიჯვარში ახალგაზრდებს დასვენების და თავშეყრის ადგილის მოსაწყობად სხვადასხვა ატრიბუტიკა გადაეცათ. აღნიშნული მხარდაჭერა ახალგაზრდებმა პროექტის ისწავლე და იმოქმედე ახალგაზრდები გურიის განვითარებისთვის ფარგლებში მიიღეს. ადგილი, რომელიც სოფელ ვაკიჯვარში ახალგაზრდების შეკრების, საუბრის და დასვენების ადგილია, ამიერიდან ახალი სკამებითა და მაგიდით, ასევე ახალი განათებით იქნება განახლებული. როგორც აქაურები ამბობენ, მსგავსი აქტივობები და გადაწყვეტილებები მათთვის მნიშვნელოვანი მხარდაჭერა და მოტივაციაა. ჩვენ ვართ ახლა ვაკიჯვარში, ჩვენმა გუნდმა დაწერა პროექტი ისწავლე და იმოქმედეს ფარგლებში და ვაკიჯვარში დამონტაჟდება მზის ბატარეები და დაიდგმება სკამები და მაგიდები ახალგაზრდებისთვის. მინდა გულწრფელი სიხარული გამოვხატო დღევანდელ დღეს სოფელ ვაკიჯვრის ცენტრში, აი ამ მაგიდის სკამების და განათების დაყენების გამო, რადგან ეს სოფლისთვის და სოფლის ახალგაზრდა თემისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან მე ვფიქრობ, რომ ზაფხულში და არა მარტო ზაფხულში, საღამო საათებში დროის გასატარებლად და თავშესაყრელად საკმაოდ კარგი ადგილი მოეწყო და მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო აი ამ პროექტის ფარგლებში და დაგვეხმარა გამარჯვებაში.